პრინციპში ქვეყნის ფარგლებს გარეთ მიდიოდა დიდი დოზით, ამიტომ ამ თვალსაზრისით ბევრი არაფერი იცვლება. რა თქმა უნდა, რატიფიკაციების დასრულების შემდეგ ჩვენი საქმიანობა გაცილებით უფრო ინტენსიურ ფაზაში გადავა და შესაბამისად მოგვიწევს უფრო მეტი საქმის კეთება, ვიდრე ეს აქამდე იყო, იმისათვის რომ ჩვენი კანონმდებლობა აბსოლუტურად მოვიყვანოთ შესაბამისობაში ორივე ხელშეკრულებასთან, როგორც ასოცირების, ასევე DCFTA-ს.